სალამ მეგობრებო, ვიწყებ ერთგვარ რებრენდინგს ჩემი საქმიანობის და ჩვენი ტურისტული კომპანიის პროფილისას. ეს გამოიხატება იმაში, რომ უბრალოდ სახელები შეეცვლება, რადგან მოვლენები იმასთან შედარებით, რაც იყო თქვა 7 წლის წინ და 8 წლის წინ შედარებით შეიცვალა. ამ სოციალურ ქსელებში გადაჯგუფება მოხდა, ზოგი YouTube-ზე გადავიდა, შინაარსობრივი დატვირთვა Instagram-ა, Facebook-ის page-მა და სხვადასხვა გვერდებმა შეიცვალეს. ამიტომ შეიცვლება ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე სახელები. Travel in the Wild Nature page, რომელიც არის თითქმის იმავე საქმიანობას გააგრძელებს, უბრალოდ ჩემი პერსონალიზაცია წამოიწევს წინ და ამიტომ Lasha Traveler Boy დაერქმევა, როგორც არის YouTube-ზე, YouTube-ის ჩემს გვერდზე, ასევე Instagram-ს უკვე შეუცვალე სახელი. ადნაკლასნიკებიც მაქვს Travel in the Wild Nature, ვინც დამატებულისაც ყავართ, იქაც შეიძლება და Lasha Traveler Boy იქნება და უბრალოდ ეს სახელი და კომპანიის ლოგო დარჩება ფოტოებზე. ეს სახელი გადავა უკანა, ეს Travel in the Wild Nature უკვე უკანა პლანზე გადაინაცვლებს იმ კუთხით, რომ სადაც უკვე კონტრაქტები და შეთანხმებები იქნება საჭირო, იქ წარმოჩინდება საბუთებში. ხო და ასევე ვაპირებ, ნუ ბერმა იცის, ვინც მიცნობს, რომ დიდი ხანია ვაპირებ საიტის გაკეთებას და ამ საიტზე იქნება ჩემი პროდუქცია წარმოდგენილი. ეს არის რა, მომსახურება თქვა ტურისტული სფეროში, ასევე რეკომენდაციები, ავიაბილეთების გაყიდვა ევროპის მიმართულებით, სამოგზაურო დაზღვევები, ასევე კულინარიულ თემებშიც რაღაც სიახლეებს შემოვიტან. წინ არის რამდენიმე წიგნი უნდა გამოიცეს, ამის გაყიდვა იქნება ამ საიტზე, უამრავი აქტივობა, ვიდეოები და ბევრი რამ რა. და ანუ ესე ვთქვათ, ერთგვარი წრე შეიკრება და იქნება YouTube, Instagram-ი და ეს როგორ Facebook page-ი, Facebook გვერდი Lasha Traveler Boy და მოგზაურობა ველურ ბუნებაში. ეს უკვე ჩვენთვის დარჩება ისე ვისე ამ სახელწოდებით. ამ სახელწოდებასაც თავისი მნიშვნელობა აქვს, რასაც გაიგებთ მომავალში, თუ რატომ ერქვა ამ დღეს ესე. ვინც არის 2013 წლიდან ჩვენ ამ გვერდის მშობებით ვაკეთებთ და ახორციელებთ ტურისტულ აქტივობებს, ლაშქრობები, მოგზაურობები, ტრენინგები, ანუ ეკოტურიზმი ესე რომ ვთქვა და ბევრი რამ. და ამ გვერდებზე უკვე და საიტზეც გამოჩნდება, შემდგომ უკვე დაიდება ჩემი ფოტოები. ნუ ეს ფოტოები არ არის რაღაცა სამარიაჟო და იმის ფუნქციის თვითონ, ეს არის იმისთვის, რომ სხვადასხვა ტურისტული დაცული ტერიტორიები, ამ სხვადასხვა დაცული ტერიტორიები გავარეკლამოთ, უფრო მეტად ცნობადი გავხადოთ. მაი ვიდეოზე მიდევს რამდენიმე ვიდეო, მაგათად არწივის კანიონზე, დრისის სიხეზე და ნუ დავიწყეთ და უბრალოდ ის მუსიკები და რაღაც მონტაჟის თემები დაგვიბლოკა ადრე YouTube-მა და YouTube-ზე ვერ ვიდებს ჯერის ჩემი სიუჟეტები, რაც მქონდა. და ხო და შემდგომში შეიძლება ძველი სიუჟეტები რამენერად ჩავაკვეხოთ ამ YouTube-ზე თუ არ და სამაულოდ კიდე ძალიან ბევრი პრომო კლიპი და ვიდეო რგოლი იქნება და ახლა ძალიან ბევრს ვდებ და წელს ძალიან ბევრი ვიდეო დაიდება ახლანდელი, წარსულში გადაღებული, კიდე ბევრს ვაპირებ, ასევე ბრტყელი დედამიწის გარშემო ლექციები გაგრძელდება და ძალიან ბევრი საინტერესო თემაა და იქიდან გამომდინარე რომ ამ პლუს ემატება დაცული ტერიტორიების საქართველოს და 2020 წელს ახლა მე პოსტიც გავაზიარე 100,000 ჰექტარი მიწის ნაკვეთი ემატება დაცული ტერიტორიების, ასე ვთქვათ, შემ დაცულ ტერიტორიებს, ამ ხელა პარამეტრების და ამ ხელა ფართობის ტერიტორია შეემატება, ძალიან კარგია და სამუშაო არის ძალიან ბევრი. რაღაც შეიძლება თქვათ, იქ დაემატოს სამოგზაურო ბილიკები, თქვათ რუქები, 1000 იდეა არსებობს აპლიკაციაზეც, მაქვს ნაფიქრი, რაღაც აპლიკაციაზე შეიძლება შევქნას ამავლოდ ნახოთ. და მოგოდ ეს იქნება ჰაიკინგის და კემპინგის ერთ-ერთი დამატებითი მიმართულება ჩვენ საქართველოში, ჩვენს ქვეყანაში. მე რო უკვე უცხოელებისთვისაც ხელმისაწვდომი იქნება და ანუ ეს სერვისებად გადაიქცევა ნელ-ნელა. ანუ ამ მაშინ მდგომარეობს ჩვენი რებრენდინგი.